დამატებით 31 მილიონიანი დაფინანსება საპატრიარქოს პრემიერ ღარიბაშვილის ბრძანება ამის შესახებ შაბათის ფორმულამ მოიპოვა. დოკუმენტის თანახმად საპატრიარქოს 48 კერძო სკოლა 31 მილიონი ლარი დაფინანსდება. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ხელისუფლებასთან მჭიდრო კავშირში მყოფ საპატრიარქოს პრემიერი დამატებით მილიონებით ასაჩუქრებს. ღარიბაშვილმა ბრძანებას 10 მარტს მოაწერა ხელი. ყველა სკოლას სხვადასხვა თანხა აქვს გადანაწილებული 100,000-დან 9 მილიონ ლარამდე. ეს კი იმ ფონზე, როცა თითოეული მათგანი ყოველწლიურად საპატრიარქოს 25 მილიონიანი ბიუჯეტიდან ფინანსდება. რატომ ვერ უზრუნველყოფს 25 მილიონიანი ბიუჯეტის მქონე საპატრიარქო თავის სკოლებს და რატომ ითხოვს დამატებით თანხებს? საპატრიარქოში პასუხს არ გვცემენ. მარიამ ჩიქოვანი გაგვაცნობს დეტალებს. ეს არის ერთგვარი კორუფციული გარიგება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის, რომლის მეშვეობით საპატრიარქო რჩება ხელისუფლების მხარდამჭერად, რაც გამოიხატება სასულიერო პირების საჯარო განცხადებებში. ასეთია თეოლოგებისა და ანალიტიკოსების შეფასება იმ ფაქტის შესახებ, რომ განათლების სამინისტრო 31 მილიონ ლარს გამოყოფს საპატრიარქო სკოლების დასაფინანსებლად. აღნიშნული გადაცემა შაბათის ფორმულას მიერ გასაჯაროვებული დოკუმენტებით დასტურდება. პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ბრძანების მიხედვით თანხა საპატრიარქოს 48 სკოლის დაფინანსებას მოხმარდება. ეს იმ ფონზე, როდესაც ბიუჯეტიდან საპატრიარქო ყოველწლიურად 28 მილიონ ლარს იღებს. გარდა ამისა, საპატრიარქო სკოლები ფინანსდებია განათლების სამინისტროსგან, ისევე როგორც სხვა საჯარო სკოლები. შესაბამისად, ჩნდება კითხვები, თუ რატომ გახდა საჭირო და რას მოხმარდება საპატრიარქო სკოლების დამატებით დაფინანსება. აღნიშნულზე პასუხის გაცემა საკმაოდ რთულია იმის გათვალისწინებით, რომ კანონის თანახმად განათლების სამინისტროს საპატრიარქო სკოლების ფინანსურის კონტროლის საშუალება არ აქვს, რაც კიდევ უფრო მეტად აღრმავებს ეჭვებს კორუფციისა და თანხების სავარაუდო გაფრანგვის შესახებ. ეს არის ჩვეულებრივი კორუფციული გარიგება ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის, რომ ეკლესიამ ხარი დაუჭირეს ამ ხელისუფლებას და ყოველთვის აკეთებდეს ისეთ განცხადებებს, რომელი განცხადებებიც არის მისაღები ხელისუფლებისთვის. ეს იქნება ზოგადად რუსეთთან ურთიერთობა, იქნება უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის თემა, უკრაინის ომი, თუ რა, 31 მილიონი მიდის გაუმაძღარი ეპისკოპოსების ჯიბეში მათი კეთილდღეობისთვის, იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დასრულდეს და ყველაფერ ამ მსგავსობას და უკანონობას წერტილი დაესვას, არის აუცილებელი კონკორდატის გაუქმება, რომელიც არის გაუგებარი დოკუმენტი და აუცილებლად გაუქმება ეკლესიის დაფინანსების. ეს არის ხელი ხელსბანს და ორივე ერთად პირს, ანუ ხელისუფლება ყოველთვის ცდილობს, რომ საპატრიარქოს გული მოიგოს და შესაბამისად ბრევლის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა უზრუნველყოს. ამისთვის რაღაცეთ ქრთამს გასცემს პრაქტიკულად, ანუ აძლევს საპატრიარქოს, მიიწევს აფინანსებს მერ მათ კერძო სკოლებს. ეხლა აგერ იგივე საპატრიარქოს კაც ძალიან ხშირად აქვს ხოლმე აგერ ხელისუფლების მიმართ ერთგვარი რაღაცა დაჟანტაჟების ხასიათიც, ანუ ისინი სთხოვენ, რომ აი დაეხმაროს და ამაში დიდება ის მომენტი, რომ თუ გინდა რომ ჩვენი გავლენა გამოვიხენოთ შენი ხელისუფლების არჩევნებისთვის, მაშინ დაგვეხმარეთ. პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც განათლების სამინისტრო საპატრიარქო სკოლების დასაფინანსებლად დამატებით თანხებს გამოყოფს. შარშან ამავე მიზნით ბიუჯეტიდან 14 მილიონ ლარამდე გამოიყო.